მოგესალმებით. ეს ტელეკომპანია პულსია. Მე კასანიკიძე გახლავართ და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათ ახალ ციკლს სახელწოდებით მედ იდეა. Ჩვენი გადაცემების მიზანი გახლავთ სამედიცინო საქმიანობა, ჯანდაცვის სისტემები განვიხილოთ ყველა ასპექტში. Ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული სტუმარი, რომელსაც შეუძლია ისაუბროს მედიცინის სხვადასხვა საკითხზე, მის პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე. Შესაბამისად, ჩვენ დღეს სტუმრად მოვიწვიეთ ბატონი კაკი ზოიძე, ჯანდაცვის ექსპერტი და ჩვენი საუკეთესო მეგობარი. Ბატონო კაკი, ნამდვილად ვამაყობ თქვენთან მეგობრობით, თქვენთან ურთიერთობით, იმ აუბედით 90-იან წლებში გავიცანით ჩვენ ერთმანეთი. Როდესაც ექიმების აზრებს გარეშე წითელი ჯვარი და ასე შემდეგ აქტიურად მუშაობდა ჩვენს ქვეყანაში, გვეხმარებოდა იმ საშინელი ჭრილობების მოშუშებაში, რომელიც მაშინ განვითარდა. Და მე მართლა მადლობელი ვარ, რომ დღეს თქვენ სტუმრად გვეწვიეთ. Საქმე იმაში გახლავთ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ისეთ ადამიანებთან, როგორც თქვენ ხართ, რომელსაც მრავალი მიმართულებით აქვს კლინიკური გამოცდილებაც, ჯანდაცვის პოლიტიკისაც, სამართლებრივი ციკლი, სამოქალაქო სექტორი, კვლევები და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ყველაფერი გვაინტერესებს. Ერთი გადაცემის ფარგლებს შეიძლება რთული იქნება ყველაფერზე ვისაუბროთ, მაგრამ ამ თავარი რაც მინდა სანამ უშუალოდ კონკრეტულ პროექტებზე გადავალთ, რომელიც განხორციელებულა და მოგვიყვებით ისტორიას, როგორ ჩდებოდა ეს იდეა, მე როგორ ხორციელდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რაღაც მაგალითიც მივცეთ, ხო, ჩვენ შემდეგ თაობას, რომ მოტივაცია არ დაკარგონ, იფიქრონ, იაზრონ, დაინახონ ეს როგორც წოდებული ღრიჭოები, ანუ გეპები, ხო, ჯანდაცვის პოლიტიკაში, შეისწავლონ, გამოიკვლიონ და რა თქმა უნდა ადეკვატური ზომები მიიღონ იმისათვის, რომ ყველაფერი წავიდეს პროგრესისკენ. მაგრამ მე როგორც მე თვითონაც როგორც ექიმს, როგორც ჯანდაცვის სპეციალისტს, თუ მაინტერესებს ჩვეულებრივ მედიცინაში კონკრეტულ პაციენტთან მიმართებაში რაღაცა ხდება და უცებ შეიძლება გაჩნდეს რაღაცა მოსაზრება, იდეა, ხო? Შეიძლება ფიქრობდე ადამიანი რაღაც პრობლემაზე კლინიკურ მედიცინაში ვსაუბრობ და აი ამ ფიქრით მიხვიდე რაღაცა გადაწყვეტილების გზამდე და რაღაც იდეამდე. მაგრამ აი ჯანდაცვის მენეჯმენტში, ჯანდაცვის პოლიტიკაში მე ვფიქრობ უფრო საჭიროებათა შეფასების და კვლევის საფუძველზე ჩდება მერე გარკვეული იდეები, ხო? აი რამდენად არის ეს ასე, რამდენად ეთანხმებით ამას და თუ ეს ასეა, მაშინ რა პერიოდულობით როგორ უნდა ტარდებოდეს ეს საჭიროებათა შეფასება და ეს კვლევები, რასაც შესანიშნავად ახორციელებს აგერო რამდენი ხანია საერთაშორისო ფონდი კურაციო. მოგესალმებით ეკა, მეც ვამაყობ თქვენთან მეგობრობით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ და თქვენ გადაგიხადოთ მოწვევებს, ეს მაგას ასე ამ ტელეკომპანიის მესვეურებს. Არა მხოლოდ ამ რაღაც ახალი გადაცემისთვის, რომელიც მედ იდეა და რომელიც უფრო ფართო თვალსაწერიდან შეხედავს, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის სექტორს, იმიტომ რომ მხოლოდ მედიცინა ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური ადამიანების სამედიცინო საჭიროებების დაკმაყოფილება უმაღლეს ხარისხით და ხელმისაწვდომი მომსახურებით და დახმარებით სამედიცინო. Მაგრამ ამავდროულად არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის პოლიტიკას, რასაც ჰქვია, რომელიც არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, ხო? Ანუ მთლიანად ჩვენი მოქალაქეების როგორც ერთობის და მოსახლეობის როგორც ერთობის საჭიროების დაკმაყოფილება, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ინდივიდები ვართ, მაგრამ ინდივიდების გარდა არსებობს კიდევ თემი, ხო, ჩვენ ასე ვარ თემი, თემი ვართ უხსოვარ დროიდან. ეს არ არის რაღაცა კოლექტივი მოტანილი საბჭოთა ამოცანებელი საბჭოთა რეალობიდან, არამედ არის თემი, რომელიც იყო საფუძველი ადამიანის საზოგადოების ფორმაა, ჩვენი სოციალური არსებობის. Ძალიან როგორც ადამიანის და მითუმეტეს საქართველოში და მითუმეტეს, ეხლა თუ ნახავთ, ჩვენ ტრადიციები ძალიან ბევრი სწორედ თემური, ასე ვთქვათ, ურთიერთობიდან მოდიოდა, იგივე მაღალმთიან რეგიონებში შესაბამისად და ბევრი სამედიცინო ტრადიციებიც ასე მოდის. ანალოგიური ისევე წარსულში აქვს ფესვები, როგორც ამას ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ მიმართულებით თქვენი ტელეკომპანია, რომელიც წლების განმავლობაში ერთადერთი, ვიტყოდი, არხია, რომელიც პროფესიონალებისთვის არის, ჩვენი დარგის პროფესიონალებისთვის და მაქსიმალურად ცდილობს აი სამედიცინო განათლება შეიტანოს მოქალაქეებში და საჭირო და საკითხები განხილოს
am sferoze, am mișloane, da, rom, am cutrită, cehla, ca o parte de tamas, medicinis probleme, o las twist, o la ojahist, o la damest, am mișloane, am gramara, naclem mișloane, rogor, are moțobili, tliana, jantulobi sistem, am mișat, sorot, adamienis, da, temista, ojahist, acelobi, da, ma opilos maximal. Da, pasohis geblobi, ce ni? Da, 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 pirichit ar fi, jamtel lucahar, bednierit har, da, jamtel tuarahar, zalez neliar, bednierit. Serum, zamisul onor, ce jamteli vihot, da, vihot, am și tu și da, sistemul ați orientare bune, o sara ima zero, ce un curnalot, da, odebis, zamisul onor componente, macram, un taure să ne orientare bune, ma zero, ce în jamtelova, ce guinarciunos, da, gaguim jobesos. Arătu șegul în arciun, să arăt gagul în jobul sus. Pintorul, robot, scriba de vici, în geam, totul, în dridan, uareste, da? Hom? Ese are, se hada mie. Obișnuit. Și compactorul, robot, scriba de vici. Și ține mereu, gargul, asta, ce mai res, se tocat, geam, totul, obis, ca uareste, da? Se tocat. Pune brevi procese. Accelerația, htepa, dar ce ni, geam, totul, sistemul, smizan, nero, maximal, roci, anul, se procese, da? Zogșem, trebuie să mesterez, mi-am și obi, ce zlus, pirichit, ucușec ceva, la ce tu se ha, nu, didi ha, nu, didi ha, nu, didi ha, nu, didi ha, gazda ve baisa, Adamian, didi ha, nu, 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 elixiri, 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 maximalul rot, ce guinar sunt, ce am teloba, prevenția ca opetus, ca oare se bas, prevenția ca opetus, ave, odgovor, ave, sugur, gadam de bise, ara gadam de bise, ave, bise, omului, dres, ave, odgovor, s-o zda, merte sau cu nis, ziritat, pandemia, se sare, ara gadam de bise, ave, skoro, merte, are, ave, skoro, ave, kronicul, ave, ce e neha, gama uiaret, pandemia, da, oilam, nahet, ra, gama nadgurebeli, soplustis, și de gevis, vom ta în șezi leba ikos, infecțiul, da, pandemia, magram. Ide cu acta, ce e nargamoguliu, da, didihania, nu din areos, pandemia, am să-ți spui, aragadem din dauda. Mister Romelțare, țirita din culele, a se tocat, odhmozda, 20% sa cartelușii, are aragadem din dauda. Pasus gebeli, adam e nemis, se tocat, ca o să covid de arare, sa covid. Na, ce da, gada hara, adam ne dau de viske, ara sa sori, gada sa sori, magram. Am și întrebat ce va cu laudit gamuțul. Te scoai ce urcă, uite-mă, dar toți alen sudi, ce de gândi, aragadam de bi, da, de bi, zeladian, gaur se va sapon, da, de gaur se va sapon. Cerchi de gasar cu via, ra, pro, ce de gândi, ne va, mă sunt dacă au și lept. Ai, am asat probleme unde aguare de asta, ure de geamtelobis politica. Ra, da, special, ar trebui să fie termenul geamtelobis politica, dar era geandatsuis politica. Da, geamtelobis politica, am și întrebat și are sori, da, arts politica, politica, care și policy arts, asta mă, se amdule și e sari geamtelobis policy. Anu, rața are gansoiba, cu atât latinul și da, latinul, da, puznebu. Ასე ვთქვათ, ენებში პოლიტიკას და პოლიციის შორის. Პოლიტიკა შეიძლება იყოს პოლიციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი და განხორციელების გზა, მაგრამ არა ერთადერთი. Იმიტომ რომ პოლიცია არის უფრო მეტი ვიდრე ამ შემთხვევაში პოლიტიკა. პოლიტიკის ისეთ განუყოფელია პოლიციისგან, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარია ჯანმრთელობის პოლიცი როგორ უნდა იყოს მოწყობილი ისე, რომ მოსახლეობის და ინდივიდის ჰარმონიული განვითარებას და ჯანმრთელობის შენარჩუნებას ხელს უწყობდეს. Აი ეს არის ამოცანა, უხეშად რო ვთქვათ, იმის რა საზოგადოება ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პოლიცი ქვია. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იწყება საჭიროებების შეფასებით და ეს საჭიროებები ფასდება, ახლა ზოგიერთ შეიძლება მოსაწყენი იყოს სტატისტიკა, მოსაწყენი იყოს, ვთქვათ, იგივე ის მონაცემები, რომელიც გროვდება იმისათვის, რომ შენ ვთქვათ, დაადგინო როგორი Dana Harjebi, acum galit Adam Mimis, a cutat Jantulov, a zmagra Mosac, a mersul netarari, ima Adam Mimis, da, ima Jahar. Vistul Sacesov, Zimet Urtiari, Zimet Urtiari, Zimet Urtiari, Zimet Urtiari, Zimet Urtiari, Zimet
მოულოდნელი ჯანმრთელობის პრობლემის შემთხვევაში გამკლავება ფინანსურად. Ну, ეს არის კატასტროფა, რომელიც მოულოდნელობაში ერთ-ერთი გაღარიბების მიზეზია და გზელვადიანად სიღარიბე ჩავარდნის მიზეზია, რომელიც მე უკვე მანკიერი წრე არის სიღარიბე იწვევს. Sujamtolobas, sujamtoloba, kide upro gagharibebas da mere aem amosla amormodan ukve zalyan znelia. Ქვემოთ მიმავალ სპირალიდან მე გამოსვლა ურთულესია, მე შემდგომთაობაზე გადადის, იმიტომ რომ ბავშვები რომელიც იბადებიან ღარიბ ოჯახებში, რომ ნაკლები შესაძლებლობებით არიან, რაც არ უნდა იდეალური ქვეყანა იყოს და იდეალურ შესაძლებლობებს გაძლევდეს სოციალური სისტემა ქვეყნის, მაინც ყველა ვარიანტში პრობლემა არის განათლებასთან მიღებასთან მიმართებაში, იმ ყველა ბალანსირებულად ადამიანის და ბავშვის განვითარების უზრუნველყოფის პირობების თვალსაზრისით და ბევრი სხვა. Ასე რომ ეს ყველაფერი და ეს საკითხები ხა მე ვცდილობ რომ თქვა წარმოვიდგინო რას ნიშნავს ჯანმრთელობის კომისია. კი, აი ესეთი ფართო ხედვით გვინდა ზუსტად ჩვენ. ეს არის ჩვენ და ეს იყოს სხვა ჩვენ და ჩემი როგორც ხა თქვენ ახსენეთ რომ კლინიკური გამკი რა თქმა უნდა მე ჩემი მთელი ის მოდის ოჯახის ტრადიციებიდან გამომდინარე კი რომ მე უნდა ყოფილიყავ ექიმი ეს მამის დაბადებიდანვე ცნობილი იყო ოჯახისთვის. Profesorat Machor, ce-am tu să ați ასე თქვა, ოჯახური ტრადიციებიდან გამომდინარე და სურვილი მქონდა, არა მხოლოდ ტრადიციებიდან, ხო შემთხვევაში. Კი, მესმის. ძევალი ხდება. Და ნევროლოგია ერთიეთ. Და აუჩიე ნევროლოგია ის რომელიც დაკავშირებულია კი ბატონო. Ჩემ ოჯახურ ასე თქვა წარსულთან და ჩემს ბაბუასთან, რომელიც ძალიან ცნობილი ნევროლოგი იყო თავის დროზე, შესანიშნავი პიროვნება და ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბაბუის გზას ასე თქვა გავყოლოდა. Am მართულებს წასულიყავი და ამიტომაც ძალიან ძვირფასი იყო ჩემთვის პრაქტიკული ეკიმობა. კლინიკური საქმიანობა მესმის. საქმიანობა, მაგრამ 90-იან წლები ვისაც ახსოვს და 90-იან წლების დასაწყისი და დაახლოებით ორ ადგილას მუშაობდი რუსთავში ცალკე თბილისში, ცალკე ნევროლოგიის ინსტიტუტში, რუსთავში რეანიმაციაში აზოტის სამომწყოფო იყო ესეთი და ნუ 90-იან წლები შუქი არ იყო, წამალი არ იყო, გათბობა არ იყო, უამრავი დაჭრილი და პაციენტი ოღონდ ძალიან თავდაბალი ხარ და ბოდიშს ვიხდით მე ვიტყვი იმას მაყურებელმა მინდა იცოდეს რომ ბატონი კაკი არის პიროვნება რომელიც მოხალისეთ იმ გაგანია ომში წავიდა და ათასობით აფხაზეთიდან დევნილი გადაარჩინა ეს უნდა ხო ეს ჩემი მე გავყევი ამ შემთხვევაში ესპანეთის კი კი ექიმების საზღვრებს გარეთ ვიყავ ჭუბერში ვიღებდით იმ ათასობით დევნილს ხა ნუ ხო მაგრამ ამას ძალიან ის არ ნუ აღბეჭდილია თელი ცხოვრობით ხა ის სცენები რაც იქ იყო და ვინც თვითყოლის ეს დევნილებიც იქიდან მოდიოდა ვისაც ეს ახსოვს ეს ალბათ ნუ რაღაც სხვა ის იყო მაგრამ ამას რის თქმა უნდა რომ იმ პერიოდისა ძალიან ცუდ პერიოდში როდესაც ეს ყველაფერი ხდებოდა რაღაცა ესეთი წარმოიშვა რომ აი იდეა რომ სისტემა აბსოლუტურად განადგურებული ჯანმრთელობის და სრული კოლაფსი პაციენტს ვერ მოკლავდა ჯანდაცვის სისტემა დაფინანსება ჩამოვიდა ერთ ცენტზე ერთ უმოსახლეზე ეხა დღევანდელი და მაშინ ამაში ყველაფერში ერკვეოდით უკვე კაკი თუ ეს უბრალოდ ამაში დაიწყეთ ეხა რეალურად ეხა პირველი რაც იყო რომ სრული რომ გაჩნდა რომ ვიღაცამ ამ სისტემას თუ არ მოკლავა ის სისტემა პაციენტს ვერ მოკლავა და პირველი გაჩნდა რომ თქვენ მიხვდით მიზეზი რომ ეს არისო რაღაც ალკოლი ეს იყო სისტემური ეს იყო ჩვენ ერთად მე და თქვენც იქ მუშაობდით და ჩვენ მქონდა ამაზე ინტერაქცია იმ პერიოდში დავიწყე ცეთოჯვარში მე თქვათ გარდა მეთოდისტების ვიყო მე თქვათ ეს მე მგონია ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში ჩართულობამაც საერთაშორისო ორგანიზაციებში და მე ნუ ამან პარალელურად ექიმობისა და მე ამან დაგვანახა რომ რეალურად ის სისტემები პრობლემის არსი არა იმაში კი არ არის რომ დღეს იმ ექიმს კონკრეტულად პირობები რატომ არა აქვს რომ უკურნავს პაციენტს ხომ და არა ექიმის კეთილსინდისერებაში ან იმაში რომ უწევს თუ არ უწევს ფულის აღება არამედ იმაში იყო რომ სისტემა იყო აბსოლუტურად დანგრეული იმისათვის რომ და ის რომელიც ჩვენ მივიღეთ საბჭოთა კავშირისგან დეკლარირებული უფასო სისტემა რომელიც სამწუხაროდ უფასოდ ვერ მუშაობს ხომ და ბიუჯეტის გარეშე სისტემა ვერ მუშაობს და უძვირესია და რეალურად არჩევანი ექიმებს ჰქონდათ რომ ან შიმშილი სიკვდილისთვის გაეწერათ საკუთარი ოჯახი ან პაციენტი სგან აიღოთ თანაზღაურება. თუმცა ეგრეთ წოდებული out of pocket მოდელი ამუშავდა მაშინ, იმიტომ რომ აღმოჩნდით და ეგ იყო რომ მე ჯიბიდან გადახდები მაშინ, ვიღაცას უნდა ეფინანსებინა, დაიწყო მოქალაქეს დაფინანსება, მაგრამ
Azo, didi usamartloba, radski șeleba, jamtloba sistema și arsau, de sezare, soret, isrom tu sistemul opera de setem pareba, gibidan gadahtem. Srat command. Imidom rom, acaris samartlele nobis tema. Shell tu, tu ad operația, ris, asilare, ho, elastu, simptomul este operația, ci de vara, agața, concretului, adamianis, resursi, materialul tehnic, materialul tehnic, aparatura, samțul, oameni, samțul, oameni, ho, ci de vara, deci obiectul, ris, asilare, magram, mes asilare, harbi, mocalachistus, aris, catastrofisa, ideoproga, harbebisa, șimșilit, realuri șimșilobisa, mistuiz, dar mistuiz, ojahisa, robistuiz, holo, ședarele cezlebule adamenis, aslar, ședarele arihos, asetim, zime, anu ședarele cezlebule ojahisa, ojahisa, nu pirate, sunt gomarubă și mi-e că mi-e sat-o domnul Bakun. Da, e o să mar, ho, gibidan, da, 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 sistemul și o secretul ce nasa gadahta, este principiul da puțin mai mult. Este nasa gadahta, e cneva, și ni gada sa hade, romul gada e hade, dar mere sa hade, cum unda uzrul os. Roca da hcir deba, ucoe, zurat grebul, curnaloba, curnalobis. Da gazgrios. Un pasot, an simbolul pași, rom zedmet muhmare bare cos, an este și în iubire cu sistemul na gaketo, si giu, anu, că erdo dazvom sistemul, mi giu na gaketo, srom, și în gada i hado, e hado, hado, jamteli, da, mere, da, ți-e drept, ți-e tan hado, rom, mi go, roca da, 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 ți-e drept, tan hado. Anu, ține asta, gada, ti-s principi, tu ar ar jamtelu, sistemul și, kider, tu nu, am ce tu e sulerti, e zic neba, sahăm ți potu, erdo dazvom, smi șo, tare, arsi, hose, tare, hose, ține asta, gada, da, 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 ჩვენ მაშინ თქვათ აეს დანახვამ ასეთი ამბიცია გამჩინა რომ ვიღაცამ სისტემას უნდა უკმაოს რომ მერე ჯანმრთელობას და გაგუჩინა რომ ახალგაზრდებს ხო მე არა ჩვენ თანამოაზრეებთან ჩემ მეგობრებთან ერთად დღემდე ჩემ მეგობრები არიან დღემდე ამ მიმართულებით ასე თქვათ მუშაობთ არა მხოლოდ საქართველოს არამედ ბევრ ქვეყანაში და ეს ადამიანებს მემედი გეყოლება თქვენ ასე სტუმრად და რომელიც ძალიან ასე თქვათ ეს ადამიანები დღეს Salem, da, pasebuli, da, tu specialisti, da, ce vrei, viarie, da, le-am beuri, cu care nu-i stau robe, bis, ore, da, ești sartașurisul organizat. Sartașurisul fond de curație, da, opusne, tam, mega, da, tam, ertat, mașină, mere, da, avem să stau blat. Sfatul șoric, dacă tu ai nehai, ha, uce, uce, meune, bitam, as, ola, tum, ce e zalim, nici nu vani tema, mi ar și mi zlem, meci, tu ai nehai, obavar. Da, mă zălian cărgat maxos. Ram din nătr tului, cu mașină să zvor cărgat mă cuadră. Ram din nătr tului, cu emot cum să dați, ane bis colapsan cam clar, bă, da, mes min da ogniș, no, ce ta ne la gaviero, te gnațili, anu. Ot cum să dați ameti celi, cu emot maxos, ro desat. Ahali dam tău revolu mă cu universitate, da, mașină cu institut suet zahit, da, și eu cum ent cartul medicinis. S-a arătat și ori să pun, da, mă zălian cărgat maxos, izric și tgome, bis dam tkicebe, bis ragat să sașinel biurocratie, magram. Samokalako sektori da arasamtavrobo organizatsia iqo akhali khili. Es ko faktia. Da tkuen khart ert-erti pirveli in tkuen samegobrostan ke batono ertad, romlebmats tu artsdebia zustat igive periodche 93-94-chi, diak 14-chi tkuen uke fondi. Ai es khom iqo aramarto am ert-i fondis daarseba, es iqo faktobrivat ai am arasamtavrobo organizatsiebis rogorc formis. Gazlierebați, imitor, ce se seriozul, ce modismul tamașe, ho, este vorba de samokalako sektoris. Anu, realul rad camovidarat, cuen gaciti, trogurc, platforma, romelicim, hardam ceri platforma, e cosinam, duleș, da, hamci postuis. Utarebdit, leveb, da, cam zadebul, ai haritat, davit, ca cuen sau bari. Saci robata, și pa sebi, saput zvel, zecin deba, ce andați politica și idei, tu da, ușat, per case, corogor, ce nu-i parscma. Anu, ai, tu e nisa obi de gamu, de rot, cu e nahet, saci roe, baru sa hamci post, cir deba. Sistema, cir deba, curnalo, baru gozale, lamazat, brzanet. Da, ai am șem tu și pirveli amuțana, pirveli misia. Imot cum zot tot cum ați zis dar se boli curatios. Și copilul și cleve biciatare bada. Ai am gepe bisciune ba. Tu avem curnalo bisragat metode bisciune ba. Sistemul este rogor ca omar. Tu ai homonațiile, ha, reformise, ha, da, antau de bal nu-i crevit, da. Isi tu cu atrom. Ministrii sunt adgile, ha, uite, asta este, nu. Rogor, ce am zis? Ne bismi să am zis problema cu curnalo, pirolico, diagnostica. Ha, realurat, rah, rah, cheers.
dar acum ce irda da spet romelii cu ce înzirta da. Anu coleva, mo coleva probleme bise, iho atunci. Diagnostica, iho. Da colevis, arsi are diagnostica. Da. Ce e plus? Ce ne nazerul tare? Ce ne nazerul tare? Este o diagnostica, acum sistemul este diagnostica. Rai cu zilita de probleme, romta mă goară. Ce-andați cu probleme, bise, ce-mi stau? Mă goară, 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 რომ თქვათ შეგვითავაზებდნენ რეფორმა ან კონცეფცია ან დაჭერა და შემდეგ მაგრამ იმისათვის რომ შენ შესთავაზო რეფორმის იდეები და რა მიმართულებით წავიდეთ ამისათვის ასე თქვათ უნდა ჯერ დასვა დიაგნოზი ერთი მეორე შეარჩიო დიფ დიაგნოსტიკით ის მოდელი კურნალობის რომელიც შენ უფრო შედის ადეკვატურია ანუ მოარგო ორგანიზმის ინდივიდუალურ საჭიროებს ამ შემთხვევაში ჩვენი სისტემის ინდივიდუალურ საჭიროებს რაც საჭიროებს აღმავლობ კვლევას Aici, arsul, sarta șorusul, guideline, arsul, sarta șorusul, recomandație B, rogorul, cum am avut un dau de bas, iserul, arsul, sarta șorusul, recomandație B, rogorul, este atunci problema. Romelic, cel mai naho, am avut izgriciu B, rogorul, cum zanet, sistemul și romelic, arsul, smagram, S, urnaluba. Da, este cu atât metodica, așa cum ai spus, adecvat, în concretul context. S-a spus, am tot mai zâmbit, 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 Da, vis an actuând de vodă, romel, cu acest model, da, sau să fie martsomiera, sau să fie da, sau să fie actuând de vodă, ci l-au dat mere automaturat, cu at, e ca da, da, model, da, se l-au dat cu ihorot, cu at, e modelist, automatur, gadmo, da, mohtar, cu ce-mi place. Da, ce-mi place, ce-mi reale. Pratic, da, ce-mi reale, da, da, am conot, ne bismir modelul, romelic, unda, arar se obsușe, gadborga, arața, he, bahși, pirdapiri, Ise rom, să tcuat, am concretul atât palma, celba, cuenta, suprocul, hava, haros, magram. Mi-am pus la cartul zan, se ticuie, ori meori mișlon mizez ratu aketep kulevas ratu aketep mere am kulevis mihedit egreto do privatizatsias aris is rom shen imden bevri problemi khona chven 90-ianebs ro kveqana erdvashat gachorda kho 90-90 tsals praktikot kveqana iqo gachorda ki sruli stagnatsia iqo 14-chi abkhazetis datsemis shemdgom realurat iqo es iqo bolo tsertili as tko to es ar marto abkhazetis romis gamo ar mokhta ratkoma katastrofa katastrofa mokhta ყველა მიმართულებით ქვეყნის ასე ვთქვათ სამოქალაქო ეკონომიკა, განათლება, კულტურა, პოლიტიკა, დამოკიდებულება სოციოლოგიური, ფსიქოლოგიური, დეპრესია, ყველაფერი. ყველაფერი, ანუ აი ეს გარდამავალი პერიოდი უმძიმესი, რომელიც გამორჩეულა საშინელი ასე ვთქვათ შედეგებით ყველა სფეროზე. Am perioadă საჭირო იყო რომ პირველად გაკეთე ჯერა მოაგვარო და მე რა მოაგვარო ხო პირველი რა უნდა გავაკეთე მე თუმეტეს მწირი რესურსების პირობებში გინდა არ გინდა უნდა ამოარჩიო მოდი შეგინდა პროდაქცია გააკეთო და თქვა რომ მოდი პირველ რიგში რა შემიძლია რომ გავაკეთო და აი ეს ჩვენი აზრი თელი ეს ასე ვთქვათ მინდა გითხრათ რომ რამდენი წელი გავიდა უკვე გავიდა თითქმის 30 წელი წადი და 99 წელიდან 30 ალბათ შესრულდება მომავალს 30 წელი გეკნებათ იუბილე კი Am văzut că რა თქმა უნდა იმის რომ ძალიან ბევრი ცვლილება მოხდა მათ შორის ასეკეთო მაგრამ პრობლემები მიდგომა რომ ყლავაც იგივე დისკუსიებში ვარ ხონდ უბრალოდ სხვა დონეზე ვართ ეხლა და უკვე რაღაცები გადავჭერით ამოცანებით ეხლა უკვე შემდგომი ამოცანების გადაჭრაზე ვართ მაგრამ იგივე მიდგომები და მეთოდები და ისინი ვეცადებით ამერიკის შეერთებულ შტატებში რომ თუ დიდრეს ქვეყანა ისიც ამბობს რომ მე არ მაქვს იმდენი საშუალება და იმდენი თანხები და რესურსები რომ ამბენ დავხარო ჯანდაცვაში და უნდა გავაკეთო პროდაქცია და უნდა მოახდინო შედეგებზე ორიენტაცია მოახდინო გამოსავალზე ორიენტაცია მოახდინო ის რომ საუკეთესო ხარისხის იმიტომ რომ ერთი თემაა ჩვენ რომ ჯანდაცვაში ბიუჯეტი მოუმატო მეორე არის რაზე მიმართო ეს ბიუჯეტი
და რაში დახარჯო, რომ მაქსიმალური გამოსავალი მიიღოს მოქალაქეებმა. Და მიიღოს მაქსიმალური გამოსავალი ჯანმრთელობის გამჯობესების და შენარჩუნების კუთხით, სწორედ იმ მოქალაქეებმა, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება. Ანუ ვინც არის ღარიბი, ვინც არის ქრონიკული ავადმყოფობის მატარებელი. Ვინც თავს ვერ მიხედავს ჩვენოთ. Უკვე ვეღარ მიხედავს თავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხომ და ეს ძალიან კომპლექსური თემა არის, იმიტომ რომ აქ მარტო სამეცნიერო ჩარევებზე არ არის საუბარი. საუბარი ძალიან ბევრ ინტერსექტუალურ ქმედებაზე, ძალიან ბევრ საზოგადოებრივ ჯანმრთელობის მოსახლეობაზე მიმართულ ზომებზე, როგორც არის მათ შორის სამეცნიერო განათლება, ჯანმრთელობის განათლება, ჯანსაღი ცხოვრების დამკვიდრება, უმნიშვნელოვანეს თემა არის დღეს მსოფლიოში, ამაზე მნიშვნელოვანი თემა არ არსებობს და საქართველოში. ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება, სწორედ დამკვიდრება. Ის კი არა ძახილი რო კარგია სპორტიდან. Კი, ეს უნდა ვიძახოთ, მაგრამ ადამიანებს კონკრეტული შეძლებები უნდა მიცემ ამისათვის. Ოჯახებს კონკრეტული შეძლებები უნდა მიცემ ამისათვის, რომ ჯანსაღი ცხოვრების. Ну, ჩვენაც ბავშვობიდან უნდა განაგეთო. ჩვენაც და საჭიროებას ბავშვობიდან. Კულტურა, სამედიცინო კულტურა ქვია ამას. Კი, როგორ ჩვენ ღვინის კულტურას ბავშვობიდან ავითარებთ, ხო? რეალურია, რა, ესეთი განვითარება უნდა ქონდეს. ეხლა მეომრის კულტურა იყო ადრე საქართველოში, ხო? როცა გვწევდა ომი არა, ეგრე იყო, ხო? გლეხს ერთხელ შეეჭირა ესე თქვათ ვაზი და მეორე ხელში ნუ ან აი ნუ ეძახიან თასიო, მაგრამ ვაზი ეჭირა რეალურად. პირიქის ვენახი და ყურძენ მოყავდა და მეორეში მახვილი ეჭირა, ხო, იმისათვის რომ ორივე ის იყო და ის ამაცულებდა იმას, რასაც ფიზიკური გამძლეობა, ფიზიკური თუმცა რა თქმა უნდა ეხა ვერ ვინადრებთ იმას, რომ ჩაანაცვლოს დღესაც ასე თქვათ მზაობამ, სამხედრო მზაობამ, ჯანსაღი ცხოვრების წესის. Არა, ჩვენ უბრალოდ ვადარებთ, რომ რა გიჭირს იმის შესაბამისი უნდა იყოს შენ. ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წესის. Ანუ შენ უნდა ქონდეს სისხლში გამძლეობა ბავშვობიდან, რომ შენ მაქსიმალურად ჯანმრთელი იყო. ჩვენი ფიზიკური ბრძოლა გადაჭენისთვის დღეს გადის არა მარტო ხმალზე, დაუშვადა მტერთა ბრძოლზე, თუმცა რაღაც ისეთი სიტუაცია შეიძლება, მაგრამ ამ წუთას ფიზიკური გადარჩენისთვის მაინც ვიბრძით ჩვენ, იმიტომ რომ თუ ნარკომანია, თუ იქ დაუშვათ ბაკომ თუ სხვა შეამცირა ან მოსპო ჩემი სიცოცხლე, რა მნიშვნელობა ხო რა რა მომკლავს. ქალბატონაკა, დღეს ყველაზე დიდი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პროგრამა, რაც ანუ ყლევა გააკეთა და საჭიროების შეფასებრო გააკეთა, ხო? და ამაზე სათანადო საუბარი ჩემს დარმენის, სწორედ არის დაანდროების სიკვდილობა, ადრეული სიკვდილობა. ჩვენ ჯერჯერობით, ეხლა ზოგიერთი ამ მეცაც გეტყვით, ფუტურისტები იმას პირდებიან და მე 2016 წელს და 2020 წელს მახსოვს, 2016 წელს ზუსტად იყო ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატი, რომელიც უკვდავებას პირდებოდა მომავალში თავიანთ ამორჩევლებს, მაგრამ ეხლა უკვდავებაზე თემა და ფუტურისტების თემა იმაზე, რომ რაღაცა ჩვენ ან კიბორგიზაციის ან დიგიტალიზაციის მეშვეობით მოახდენთ ასე თქვა ჩვენი მეობის, ჩვენ ვინც ხარ, ხო? მისი ასე თქვა, უკვდავყოფას, ეს ამაზე არ არის საუბარი. ეს ფანტასტიკის სფეროა ჯერჯერობით, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ მოდესმე ადამიანის სიცოცხლე ძალიან გახანძლდება. ბიბლიოთეკამდე გახანძლდება, ეს არსებობს და ხა რეალურია. კი ბატონო. მექანიზმები ჯერ კიდევ მეცაც გეტყვით, ხა თავიდან დღევანდელ ცოდნას ჯერ კიდე 60-იან და 70-იან წლებში, თქო მე მასწავლიდან 80-იან წლებს მედიცინას, ბიოლოგიის წიგნში თუ გახსოვთ, ეწერა რომ ადამიანის ბუნებრივი რესურსი არის 150 წელი, ხო? კი ბატონო. და დადგენილი იყო, კი ბატონო. ეწერა პირდაპირ, რომ ბიოლოგიური ჩვენი ასაკი წესით 150 წლამდე შეგვიძლია, მაგრამ ის 150 წელი უნდა იცხოვრო შესაბამისად, რომ 150 წელს მიაღწიო, ხო? იდეალურ პირობებში. და ასე რომ აი ეს პირობები ჩვენი განსასაზღვრა, ჩვენი გასაკეთებელი და ამ და ძალიან მნიშვნელოვანია. ინდივიდუალურ დონეზეც და გლობალურ დონეზეც. ინდივიდუალურ და ყველა დონეზე, ქვეყნის დონეზე. ძალიან მარტივ რამეს გეტყვით. მაგალითად, შვეიცარიაში, ხო, რომელიც არის უძურეს ქვეყანა, ყველამთვის ალბათ, ხო, ვინც ნამყოფი არის და ვინც არ არის ნამყოფი, სოციალურ მედია იმისთვის არო ქვეყანას გაახლოვებს გლობალ სოფლად აქცევს თოსოფლიოს და იცის ადრა ხდება. შვეიცარია არის უძურეს ქვეყანა სოფლიოში, ხო, ერთ-ერთი უძურესი, ნუ მე თუ გითხრა ყველაზე ძვირი. მაგრამ და ძალიან ძივიან მაგალითად დაზღვევა ჯანმრთელობის, რომელიც სავალდებულო იქა, ოღონდ კერძოა 2000 ფრანკს აჭარბებს შვეიცარიელს, რაც არის თვეში, რაც არის რა გითხრათ ახლა, ნუ 2000 დოლარზე მეტი არის და ეხლა ამას 60%-ამდე არის, კი, კი, თვეში დაზღვევის გადასახადი. ხა ძალიან ღარიბებს უხდის სახელმწიფო და დანარჩენი ყველა იხდის და ყველა ვალდებულო ეს გადაიხადოს და
იქ როცა 2000 ფრანკია, ხო? დაზღვევის ჯამთონის დაზღვევის. სამაგიეროდ სახელმწიფო ასუბსიდირებს მთლიანად სპორტული უმაღლესი ხარისხის სპორტულ დარბაზებს, აუზებს და ღირს 5 ფრანკი თვეში, სიმბოლური ფასი. 5 ფრანკი, 5 ფრანკი ჩვენ სიმბოლურია. ამაში პერსონალური პასუხისგებლობაა და ამაში ჩემი პასუხი. ამაში ამბობს, რომ მე შენ გაძლევ საშუალებას, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრო და რეალურად აი მე შენ სუბსიდირებას გიკეთებ, რომ შენ ბავშვობიდან ბავშვები ატარო. Ატარო თხილამ შვეიცარიაში და სათხილამ კურორტებია და ესე სუბსიდირებული არის ბავშვებისათვის სპორტული სკოლები, მიხედვით იმისა, რომ უძურესია თვითონ კურორტზე დღიური აბონემენტი, ხო? მაგრამ ბავშვების შესაძლებლობაც აქვეყანას, იმ შესაძლებლობას აძლევს სპორტული ჯანსაღი ცხოვრების წესი თავიდან მომდინარე სუბსიდირებული. სკოლაში ბავშვობიდან სკოლამდელი ასაკიდან ისწავლება მნიშვნელობა ჯანმრთელობის, მნიშვნელობა ჯანმრთელობის საკითხების, მნიშვნელობა განათლების, რომ ადამიანებს მათ შორის რეპროდუქციული განათლებისაც ასევე რომ სწორი იყოს და სწორი წარმოდგენა ჰქონდეს და ინფორმირებული იყვნენ თავიდანვე და არ მოხდნენ აი ხა დებატებიც ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ კიდე 15 წელია ჯანმრთელობითი განათლების სტრატეგიას ვერ ამტკიცებ. ორსულობის თაობაზე და იმაზე მინდის ხა და ძალიან ძიმე ეთიკური აბსოლუტურად დისკუსიამდე და ხო გესმით ხა რამდენი ეთიკური და რამდენი უმძიმესი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემაა ჩადებული მაგ ერთ შემთხვევაში და რომელიც სწორედ ერთ-ერთი მთავარი წყარო მე ვიტყოდი და მთავარი ფესვები არის განათლების რეპროდუქციული განათლების უმარისობაში. ზოგადად განათლების აქედან დავიწყოთ და მათ შორის რაღაცა ფსევდო ტაბუდადებული თემები, რომელიც აი ამ ტაბუს დადება შედეგად მე გვაძლევს იმას, რომ დედა სამშობლოში ტოვებს ბავშვს. აი ეს არის პირდაპირ შედეგი ამის. არავით არის სხვა შედეგი, არავით არის სხვა მიზეზი. გასაგებია მე რა მოხდა, რა დაემატა, მაგრამ ზე მიზეზი ამ ყველაფრის პირველადი მიზეზი. ძალიან კრეფსითია ზოგადად. პირველადი მიზეზი, ძალიან ბევრი მე პრობლემა ემატება ყველასა. პირველი მიზეზი არის აი ეს, როდესაც შენ ვერ და დაგეგმე შენ ცხოვრება სწორედ, ვერ გააზრებ შენ საქციელს, ისე როგორც როცა ლაპარაკობთ ფსიქოაქტიური ნივთიერების დამოკიდებულებაზე, იქნება ეს ნარკოტიკული, ეგრეთ წოდებული ნარკოტიკული საშუალებები თუ თამბაქო და ნიკოტინი, ხომ? იგივე თემა არის. აქაც არის თანასწორთა ზეწოლის თემა, არა საკმარისი ინფორმაცია. ის რომ შენ თავიდანვე უნდა აღჭურო ადამიანის ინფორმაციას, იმიტომ რომ კარგად იცოდეს რა შედეგები შეიძლება ამას ჰქონდეს. აღჭურო ინსტრუმენტებით რომ გაუსწოროს, გაუძლოს თანასწორთა ზეწოლას, მაგალითად რომ იცი რა, შენ რა დედიკოს ბიჭი ხარ, რომ არ მოწიო, დედი რომ არ გასინჯო, ადამიანო ყველაფერი უნდა გასინჯოს ცხოვრებაში, ეგეთი ტიპის სულიერ გამონათქვამებს შეიძლება, ხო? რატო უნდა გასინჯო ყველაფერი ცხოვრებაში? რა გავსინჯოთ ის რა ქვია, რაც კი ცუდი და მანკიერი ყველაფერი? საკუთარ შეცდომებზე რატო ვისწავლოთ? არა, ამაზე არა, ხო, გასაგებია რომ შეიძლება მრავალხრი გამოსვლა უნდა შეიძინო, მაგრამ მრავალხრი გამოსვლა ხა მაგ პრინციპით მაშინ ადამიანის ყველობაც უნდა გავსინჯოთ და მე რომ მე აღარ ჩავიდნენ ყველობა, ან რაღაცა რა მინდა იცით, აი ეს თემა მინდა რომ ცოტა ღრმად განვიხილოთ. მე აი კიდე ერთხელ მომბობ, ცოტა რთულია ასეთი მრავალმხრივი მოღვაწეობის და ასე ვთქვათ გამოცდილების გონე ადამიანთა ყველაფერზე მინდა საუბარი. მაგრამ აი რახან ამ მიმართულებით წავიდა, ორ საკითხს გავაერთიანებ ერთად. რახან ჩვენ განათლებაზე საუბრობთ ზოგადად, როგორც სამედიცინო კულტურის შექმნაზე, ისე დავუშვათ ჯანდაცვითი სექტორის, ასევე ექიმების, მოსახლეობის, სხვა შორის ჯანდაცვის პოლიტიკის გამკეთებელი ადამიანებისაც. ორ კითხვას ერთად დაგისვამთ. ერთი ეს არის, თუნდაც აი ეს თამბაქოს საწინააღმდეგო პოლიტიკა, აი გუშინ სულ რაღაც ახლახანს და ამ წუთას რა ხდება მომავალში, რას ხედავთ და ამის მაგალითზე შეიძლება განვიხილოთ რეფორმები, როგორი თუნდაც ეთიკური სამართლებრივი კლინიკური მსაზღვრელებით უნდა მიმდინარეობდეს. და მეორე, აი თქვენ წეგან ახსენეთ, მე მინდოდა რომ უბრალოდ კურაციო შექმნაზე ცოტა მეტი გვესაუბრა, მაგრამ როდესაც თქვენ წახვედით ამერიკაში, ეს იყო ერთგვარი ესეთი სერიოზული სწავლება, ხო, პოლიტიკური სკოლა იყო ფაქტობრივად, საგარეო და მოქალაქეთა ურთიერთობის ჯანდაცვის მიმართულებით ოღონდ. აი როგორ ფიქრობთ, ხომ არ არის იმის ბრალი, ძალიან ბევრი შეცდომა რეფორმაში, პოლიტიკის დაგეგმა შექმნაში, მე დაგეგმაში განხორციელებით რა, ხშირად ჩვენთან მოდიან ადამიანები ჯანდაცვის მენეჯმენტში, ჯანდაცვის პოლიტიკაში, რომელსაც ესეთი სკოლები თუნდაც აი ამ საერთაშორისო თუ სახელმწიფო ურთიერთობების არ აქვთ გავლილი. ეს არის ერთი ნაწილი კითხვის და მეორე, მოდით ეს განვიხილოთ თამბაქოს პოლიტიკის განხორციელების მაგალითზეც.
Nu, pirul, atunci când am zis, Adam i-a nebit, scoite în gola, prost, Adam i-a resurse, biare, cam s-a zvolit, nebis meri. Reformis armata, bistu, tu n-ați să ha. Și în șegile, și să-și ne-aș să antropoa, și nu mă gram, tu ora caos. Cantlebuli, da, și să-mi spractic, urma ce e biscone, e chimi, capicie, și în s-a antropos pas. Scoacior se gmovi din Azerbaijan, stau în 00 de sat. Ei, Marta, Ce s-a întâmplat? Studente, asta turkeci, aram holodam, te-am să plec. America și Europa și închei. Asta au lăsat adres, melneva, gamjobe se va, belmadren, dar ce a scoat în magram, melneva, mai gamjobe se va. Ei, s-a catat și obisnuit. Sistemat s-o dam, șe s-o lăsat, hada, ucate s-o biscuit, au ide, tumța, x-ota, tuliar, reformă, mișa, tareba, robul, cirdeva, cohan, asta, Azerbaijan, a fost în ceamor, ce magram, e hambolul, am din nițel, ce-am des, în mod. Jantulobis, polițist, robotat, smeia, era tot cu roșu, Columbus Universitate, ci da, tot ai mașini, David Nahel, am dat roșu, rivia, jantulobis, polițist, armonizat. Am dat specifiuri, am zgarda. Ce o lebre, economisti, m-am gândit, vei razros, vei ihneba, argi, șelebe, ce doi, ha, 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 Când informații s-au stimetriat, moralul s-a ptrat, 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 s-a Deci, ce înseamnă salva tunda i-o să se scole, bitam, holodam, scola, gaulul, madam, i-o să se scole. Ai zalea, mișon, gheta, hmet, absolut. Mușau, roge, andat politica. Sam tu haro, George Robit, e scole, bis, harishi, da, tumca. Zalea, mișon, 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 Metiare, Jantelovis, Sazgodor Jantel, Jantelovis, Politica, da, Natalie Madganski, Shelva, Tatia, Galilia, Zogadi, Ce am făcut? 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 Ce am făcut?
Şen tu perioadă tu argan axle, şen îți odna. Ok. Perioadă tu era sonda irbino. Mut miuva, timp tu amaz opro. Nicoe, vitaleba, strapat, medicinaris, gamitaris, răzcneva, medicina. Medicina și arcet, medicina și arcet. În celebă informații tehnologie, pșiu, momedau, magram. Dar nu ce ne arcet, arcteva, amaz opro, strapat, timp tu medicina are, nankra e bu omrave, medicina. Scho, romul și adegat, scho, garbo e bu, scho, scho, martul e bu, scho, scho, doneze, genetic, inginerii, dar dați avul, dar tare bulu, asta tot farmaceutul, ahali, sașole vizda, tehnica e vizgamu, ca nebit, maciul cu informațiul, tehnologie e vizgamu, ca nebit, asta se rom. Ah, ce tu arăga, udubi, gana hleba, da, am gana hleba, sistema. Tu arăga, ceva e chimist. Scho, minimalur, usat cu bizonul să-ți rezolvi, arătus, magal, sami, nu harista. Absolut, ce nu e tot ce gava, esrom, corupții, scaro, arăga. Cira, stalinis princip, tu arăga, ați arăga problema, da, hopte se, arăga, sistem, arăga problema, da, tot timpul, da, gogo, ce rebina, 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 ce da, profesorul Gamitarov, scoldeți. E zalien didi tema, da, ce înșel e ba vermova strop, magram. Da, ne gulim ca de varul să trăgați u că drogoi țureba, ca de ce mi sta beura mea. Ce cu pierdit rog, idem 8 ani de videovi sau vreo scoate, mi-a zis magram. Ai mintea i se vezi ca avșiri. Homararis, mi s-a și șroie barom. Imis gamuri, dacă este special uricanat lebar, act mihebuli, arestor, gadeți cu atele psihebene sertianu, șeți stoma, obrate, rog, ce m-am buțat, că mi-șeți stoma, dau de rubă de danășaul. Tu șei lebai, o să zgean de cis politic, o să zis danășaul, ruțați ți zale în carga trasa, că te psi magram, am șem tcoi și, dacă ți-a arest oro, reforma sa tare, ratcomand am eu rebelia, ai policii situal să zresitu am obzustat. Rahan Tambakos politica zec kithet. Ai rașele bagava că tot am șem tu ca și iserul. Martlais progresiv, am elit cu axul arsebobs canoni, n-am dulat ca gadavic, ca drzola, cu ani digital sa hureba, i că Tambakos alianții da se șem de romes arșebrunde su, canra, au canru arsavidet. Ori si tu pe drogo șelubes. Akats, hedaut, ai akats, ramdenet sa ciruaris, am probleme cu gazele, oret specifiului, specialul de antrenament. S-a zgâdat, jamtelo, snebe, sodnada, zilita, zilita. Mă mețați că beuri e chimi. Zalian orientare, da, individual jamtelo, bazeda, vrhedav, s-a zgâdat, jamtelo, nu șol. Asta e. Asta e. Zalian beuri, argi e chimi, automaturat, beuri cneva, argi ministri, am zis, oameni, da. Samogero, s-a zgâdat, jamtelo, specialist, oul tu, absolut. Argi. Veti șansa e croi, argi ministri, argi hemzvanelik, argi simptomrom, i sucurops problema s tlianobași. Da, ara, salgă, da, mi-e problema, nahu, atunci când umișul ăsta e chimis, moaleu, bada, hipogram, da, specie, sare, magram, s-a zgodul jantulov, am zis, da, metia, da, upro, beuri, da, mi-e problema sucurops, da. Tambako, are ertertii, da, nicotin se da, mă, de vreo, zogodat, are ertertii, asta e s-a zgodul jantulov, problema, romelic, ai, ragit, uzarmazare, uzarmazare, amaze, eha, uamrau, ăla dava de bus, aduca sa ahmuleo, simsim, ne piltuiesc, e un hod, ara, absolut, ăla dava de bus, generele băși, titkmis, ara, dava de bus, dava de bus, dava de bus, dava de bus, uzarmazare, uzarmazare, negativ, uriturile, am damu câte bune, dava de bus, ne bismieri, dați că vulcanis da bere, da, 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 organismul cu organos tabere. Ai rugul unde am ovit. Aia când am ne zonge are smitru. E să agața, icro moa, dar uit, uisro, me, mi da business, hel, și anu acupure, mele dgeba holme, aia să arcevani, e greț o debuli, ara business interesef sa da, adamie, ce am slăbus interesef și orice. E să-ti corect. Da, progresul meu, sa-ți godom, gadați că te la arsul, să te arcevani. Arsul, business interes, da, ce-am slăbus interes și orice, arcevani. Industria, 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 industria
ის მისი არსებობა დამოკიდებულია რომ ახალი მოხმარებლები უნდა არსებობდეს. ხო, მაგრამ შენიღებული პროპაგანდა ეს ხო სიმართლის პრინციპის დარღვევა და და ამასაკეთებს არა როგორ შეიძლება ამას დაუპირისპირდეთ. უზრამაზრად ლეგალურად, არა ლეგალურად, უზრამაზრად ხარჯავენ ყველა ქვეყანაში. Აფინანსებენ ოპოზიციას, აფინანსებენ პოზიციას, პარტიებს აფინანსებენ სპეციფიურად. Ანუ ვერ აღუდგებით წინ? Უყვებიან, არა, ნუ ახანდე მეტნაკლებად საზოგადოება, სამეცნიერო საზოგადოება, საზოგადოება ჯანდო, როგორც ჩვენ მაგალითი ვაჩვენოთ, რომ ადგომა შეიძლება, იმიტომ რომ მაამდე თუ დასცინოდენ ხამახოს კონტროლის ალიანს საზოგადოება ჯანმრთელობის იმებს, რომ კანონი რო შემოქონათ, მათ შორის 2014 წელს 15 წლის პარლამენტში ასე ვიხართ იმისა, რომ მაშინდელი პრემიერ-მინისტრი ძალიან მონდომებული იყო, რომ ყოფილიყო და ვიცი იყო პრემიერ-მინისტრი, ვიცით ხო? 2014 წელს მონდომებული იყო, რომ თამბაქოს კონტროლი დაეწყოთ, დასცინოდნენ ლობისტები თამბაქოს ინდუსტრიის პარლამენტში, როდესაც ეს კანონები შემოდიოდა და ანუ ამ შედო გარკვეულ შეიძლება დღეს ახალი საფრთხეა იგივე. ეხლა რაღაც ზიანის შემცირებებზე ლაპარაკობენ ფსევდო მეცნიერები, ჩენიღბულები, მეცნიერები, რომელიც დაფინანსებული არის ფილიპ მორისის ერთ-ერთი უმთავრესი ასე თქვა თამბაქოს წარმოებლების მიერ, რომელიც დაარსა ცინიკურად ფონდი და დაარქვა ცინიკური სახელი სოფლიო ყვამლის გარეშე და ამ ფონდის მიერ დაფინანსებული სპეციფიკურად აღებული არის ექიმები სამიზნედ, აღებული არის ასე თქვა ახალგაზრდობა მისათვის, რომ რენორმალიზაცია მოახდინონ თამბაქოს ნიკოტინის მოხმარებას. ნუ მთავარია შენ მოხმარებელი წყალებში შესვა ნიკოტინზე, იქნება ეს ელექტრონული ციგარეტი იქნება, აიკოსით იქნება, თუ რაიმე სხვა გახურებადი თამბაქოთი თუ რა, ამით მთავარია შესვა. შესვა და მე ის უკვე ჯაჭვი ის თვითონ იყიდის, თვითონ იმას გიზავს, რეკლამაც აღარ გჭირდება და არაფერი, რა ჩვენ აქამდე ხო დავრძალეთ და შევძველით რომ რაღაც გარკვეული ცვლილება ამ კუთხეში შეგვეტანა, მაგრამ ეხლა მცდელობა არის რომ ეს დატრიალდეს უკან და რენორმალიზაცია მოხდეს. Ისე საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მესეურების გამოყენებით ჩვენ და სამწუხარო და იმ ადამიანების გამოყენებითაც მე პატივს ვცემ. Თაც აქვს დიდი გამოცდილება, ვერ იტყვი რომ ეს უცობით ხდება. მიხვდებიან, მაგრამ იცით რა, როგორც ამბობენ, ფური ჯოჯოხეთს ანთებს ზოგიერთ შემთხვევაში და რაღაც ინდისის დამშვიდების კუთხით ის გაქვს, რომ ვითომ ფსევდომეცნიერება, რომ ეს რაღაცნაირად ნაკლე მავნებელია, მაგრამ მე ერთ რამეს კითხავთ. Რა მნიშვნელობა აქვს ადამიანი მეასე სართულიდან ჩამოვარდებით თუ 71-დან სამწუხაროდ ბოლო იქნება იგი, ხო? ა 67 კანცეროგენი იქნება თუ 35 კანცეროგენი იქნება, ანუ ყიბოს გამომწვევი ნივთიერება იმაში და თუ 2007-ს ქიმიური ნივთიერებიდან თქვა დღეს თუ 260 ცნობილი ტოქსინი იქნება თუ იქნება 160 ტოქსინი, ამას პრინციპული მნიშვნელობა იმ საბოლოო შედეგისთვის, სამწუხარო შედეგისთვის არა აქვს და სამაგიეროდ აი საძლევს საშუალებას სპეკულაციის რომ თითქოს ნაკლები ზიანის მომტანია და ჯანმრთელი ალტერნატივაა. კაკი, აი სანამ დავასრულებთ ჩვენს გადაცემას და კიდევ ერთხელ პირდებით აკურებს. აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ განათლება ქონდეს შესაბამისი მესვეურ ეს უნდა მეთქვა რომ მიხვდნენ რამხელა საფრთხეს მოიცავს ეს ერთი შეხედვით უწყინარი თითქოს შეხედო რა თუ გინდა ამ იმაზე არ გინდა გაფრთხილების დატანა ელექტრონულ სიგარეტაზე მივცეთ რომ ინსტრუქცია მივცეთ საშუალება რომ ინსტრუქცია აუხსნას როგორ მოიხმაროს გადასარევთის მოხმარებელმა როგორ მოიხმაროს როცა ჭირდება ეს გახურებული თამბაქო თუ ელექტრონული სიგარეტი და ვიტყვი რე შეიძლება ამეთი რეკლამა და სპონსორობა და ასე შემდეგ ხო ნუ ეს მეთოდებია უკვე ძალიან კარგი ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მეგობრებო თუ გვინდა რომ ჩვენ ბავშვებს ჯანმრთელობა დავიცვათ და ეს რეალურად წამლავს მომავალს ჩვენსაც. რა თქმა უნდა, აი სწორედ ჯანმრთელობაზე რისთვის ვიზრუნოთ თუ მეორეს ხელი. როცა ეკოლოგიაზე მერვილობთ, როცა სწორედ მერვილობთ, როცა კლიმატის ცვლილებაზე სწორედ მერვილობთ, როცა მერვილობთ, ანუ იმას მოდი იმაზე იგივე კლიმატის ცვლილებას უწყობს ხო და ეკოლოგიის დაბინძურებას ცნობილია რამხელა დამბინძურებელი არის თამბაქოს ინდუსტრია ზოგადად, ხო? ტონობით ნარჩენები, რომლებიც საბოლოო ოკეანეს ჩადის, ტონობით ნარჩენები ჩვენ პლაჟებზე, ტურისტული ქვეყანა ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ არის საჭირო გლობალურად შევხედოთ პრობლემას. და ეს ქიმიური ნივთიერება, რომელიც გარემოში გამოიყენება იმ ნარჩენებიდან, რომელიც არის და ასე რომ თუ ნერვიულობთ ამაზე, სწორედ უნდა ხონდეს. ამიტომ აქ მნიშვნელობა რომ და ყოველას აზრს წეროსაც და პასიურ წეროსაც. მე აი საგულისხმოს არ არის აუცილებელი რომ მინისტრი იყოს მაგალითად ასეთ განათლების ხონდა, მაგრამ მინისტრმა თუ სხვა მესვეურებმა უნდა
uri ugdon aseti ganatlebis khone adamianebs imisatvis ro miigo gaatsqotleb es ari da es tore kha arawi ver ikneba qela sazgodlo jantols profesorebi tevsoplioshi arts arian ministri ki magram მაგრამ ზოგჯერ არ გისმენ იქსაც ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ყველაზე სასტრაფო და მნიშვნელოვანია. კაკი, მე კიდევ ერთხელ წეგან ამას ვამბობდი რომ პირდები მაყურებელს რომ დენაც ასიამოვნოა თქვენთან საუბარი თქვენი მოსმენა და ზოგჯერ ზუსტად იგივე ფრაზები. არა, მე რამ სიამოვნებს როგორც სამყანს რომ რაღაცა ერთნაირი ფრაზები და ერთნაირი იდეებით საუბრობ ზოგჯერ, იმიტომ რომ ერთნაირი ხედვა გვაქვს ბევრ ამაში და რა თქმა უნდა ჩემცაც ასიამოვნოა ასეთი სტუმარი, მაგრამ სანამ უშუალოდ დავასრულებთ ჩვენს გადაცემას, მინდა რომ ერთგვარად შევაჯამოთ. Anu, მე ვფიქრობ დღეს საინტერესო იდეებით დაიბადა ჩვენ საუბარში, ერთგვარად საკმაოდ რეალისტური ის რომ უნდა გაძლიერდეს, ნუ უცხო სამეცნიერო განათლებას და ასეთ საკითხებს ჩვენ მერე კიდევ ვისაუბრებთ, თუმცა ჯანდაც პოლიტიკის კუთხით ვამბობ. Მე ვფიქრობ რომ მაინც საინტერესო იდეა იყოს აი ესეთივე სკოლები პოლიტიკური ჯანდაცვის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ну ესეთი დონი შეიძლება არ იყოს თავი და როგორც თქვენ გაიარეთ ნიუ-იორკში, ხო? ხო, ვორმის უნივერსიტეტი მამა, ხა ესეც არ ეგეთ ბევრი არ დღეს ჩვენთან უკვე. და ბევრი ყავს ასეთი ადამიანები, რომელსაც ეს გავლენია. ხო, სამწუხაროდ ძალიან ცოტა მუშაობს სახელმწიფო სექტორში. და ეს ცუდია. აი ამას ეს იდეა იქნებ განვავითარო ჩვენ ერთად, მოვინდომოთ თქვენმა ფონდმა, თქვენ პიროვნულად ტელეკომპანია პულსი იცით, რომ აი არაოფიციალურად ფაქტობრივად პლატფორმაა. Სამედიცინო განათლების ინფორმირების სახელმწიფოს არ აქვს თავისი ასეთი პლატფორმა და პრინციპში შეუძლია გამოიყენოს ტელეკომპანია პულსი იმისთვის რომ მოსახლეობა განსწავლოს და მე მგონი მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ეხლა მე იმას ვერ დავიწყებ აქ საუბარს იმაზე რომ მოდით ესე დავაწესოთ რომ თუ არა აქვს ასეთი სკოლა გავლილი ის ვერ უნდა მოხდეს ამ სისტემაში, მაგრამ საბოლოო ჯამში აქამდე მივალთ ხო, რა თქმა უნდა, ხა ჩვენც გვაქვს რაღაც კრიტერიუმები. რაღაცის გარეშე ხო არ გვიგებენ კაცო ექიმად თუ პედაგოგად ხო? დღესაც არ მოთხოვნა რომ მოთხოვნა თუ არის საზოგადო ჯანმრთელობის ჯანმრთელ კი ბატონო, ეს უკვე როცა არის კლინიკური მენეჯმენტის კურსი მაინც უნდა კონდეს გავლილი. Ეს სხვა თემაა. ხო, მაგრამ ეს ნახარისხის კურსია გავიარე. აი ეს, აი ამაზე მაქვს საუბარი და იქნებ ერთი კაი საქმეც გააკეთოთ, როცა ამდენი კაი საქმე გაკეთებული და ვიფიქროთ იმაზე, რომ უფრო იგივე პარტნიორობით იმ უამრავ უცხოურ ასეთ სკოლასთან რომ გაკეთდეს საერთაშორისო სკოლა ჯანდაცვის პოლიტიკის საქართველოში და გაიარონ ეს ამ ჩვენმა კოლეგებმა. ნუ ჩვენ ვსტუმრობთ რეკლამას არ ვაკეთებ, უბრალოდ არის ჩვენ მე და გიორგოცაძე. კი, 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 ბატონო, სამაგისტროა მე მგონი, ხო? სამაგისტრო პროგრამა არის. კი. ბაკალავრიატი არ არის, სამაგისტროა. სკოლას. ხო, არა, სკოლას ხო, ჩემნაირ ადამიანმა დაუშვათ მოინდომა პოლიტიკა. აი, რომ შემეძლოს ერთის ერთწლიანი გადამზადება გავიარო. მე მგონი საინტერესო იყო აი ეს თქვენი გამოცდილებიდან და მეორე და მნიშვნელოვანი აი ეს ძლიერ მასკირებულ არაეთიკურ პროპაგანდას ალბათ უნდა დაუპირისპიროთ მოსახლეობის განსწავლა, იმიტომ რომ ჩვენ რაც არ უნდა ვიბრძოლოთ სხვადასხვა გზებით, თვითონ ადამიანმა უნდა თქვა საბოლოო ჯამში უარი და მოდით კიდევ მეორე იდეაც დავდოთ ჩვენს იდეოთეკაში, ეს იყოს ჯანმრთელობითი განათლების სახელმწიფო სტრატეგიის ის დრაფტი, რომელიც ნუ აი არსებობს ამდენი ხანია ჩვენნაირი ენთუზიასტების მიერ. იქნებ რაღაცა ფორმა მივცეთ და შევთავაზოთ სახელმწიფოს და იქნებ მოხერხდეს. კი, კი, მოხერხდეს. არის ახლა ჯანმრთელობის ხელშეწყობის ვერტიკალური პროგრამა, მაგრამ ის დასახელებია. არა, მე გეტყვით პირველ რიგში იმას, სკოლის დონეზე რომ ჩაიდოს. ბაღიდან მე რომ ვკითხოთ. კი ბატონო, ბაღიდან სკოლამდელი რომ ჩაიდოს და კონკრეტული მიზნობრივად ამ იმაზე. რა გვაქვს ეს გაწერილი? პედაგოგის განათლება, ცალკე პედაგოგი რომელიც ამ თემაზე შეძლებს თუ ბიზნეს სკოლა არის შედარებით ყველა მასშტაბურობლებთან ექიმები ყავს სკოლებში ბაღებში გამოიყენოთ ეს რესურსი ერთ წლეთ უნდა შევკრათ იმიტომ რომ ეს ექიმი და ექთანი მე პილოტში მაგისტრის ჩვენ და ერთნაირი ტერმინებით და ერთნაირი იდეებით კი გააკეთოს სწორედ ჯანმრთელობის ხელშეწყობა და პრევენცია ძალიან მიხარია ძალიან მიხარია ამას ვამბობთ კაკი ზუსტად ეს არის ჩვენი დამკვიდრება ძალიან მიხარია რომ ზუსტად ერთსა და იმავე თემაზე ვსაუბრობთ ერთნაირად უყურეთ ამ საქმეს და მოდით ვიფიქროთ როგორ შეიძლება ეს საკითხიც განვავითაროთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ პულსს და მის ხელმძღვანელობას.
Stombrebi moviți, pentru a ai scamut cum martla zalian, nu sunt singlisura tarihos, sunt globali, ect locali, anu e zromne, globalurat, magram, imok mede, localurat, da, mev picrop. Ai aseti midgomebi, holisturi midgoma, medicina și concretul pacientan, da, individ, da, rogor, scambțanet, da, aseti ve globaluri midgoma, cueni, jam telobis, polisis, admirogor, scambțanet, n-am de luat unda ganva vitarot. Cuen s-a armova, cuen s-a kmesarga, ketep, samitom didimat lubat cuen pirata, ta se vim organizacije, romoșic mogu ace opt, ta vitove ptimet, romom avalși, asetia de mene, bizari smo la ukolo arčaiv lista, ima hali idee, bit reforme, bit da inovacije, bit romlic da energeba, cuen cu hana, kede o procincava, džanda cu sada kola s-a, speroși romlic gazli, ele, cuen sam șoblos. Am și dobebit sau că tu s-o survile bitac, pierde bitac, interesul stomreps mama valșiți. Argați antepot.